ჩვენ დავბრუნდით ტაირეები ხდება კივი, მარტო პომიდორი, პესტო, რაღაცა, უფ, ყველაფერი ერთად. ყველაფერი ერთად მზადდება და იქ ფირფიტები არ დაგავიწყოს და არ დაგეწყოს. შენ რაც მთავარია, ცოტა აკლია. ირაკლი დაამთავრა. კი, წამები აკლია. ნიგუზის შაქართან და ფქვილთან ერთად. ხო. რომელსაც ბოლოს და ბოლოს მე მგონი მოვერიეთ. მე ხლა შენ მოგცე მეტ პატარა საინტერესო მისიას. საინტერესო მისია, აბა მითხარი. აი ეს ჩვენი პესტო. დიახ. აი ამას გადაუსვი, აი ესე მოდი. ჩვეულებრივად უნდა გადაუსვი. მიუხვი, მიუხვი, არ ხო, კაი. ვარა, ძალიან სკლათაც. არ გინდა. რატო, რაც უფრო გვერდიცა, უფრო გემრიელი არა? ოკეი. ვარა. არ მინდა რომ ამან წაიღოს ძალიან. გემო და იმით. ეს გარნირად გამოდგება ამ შემთხვევაში. ხორცის ხო? კი. და ეხლა შენ თუ ცოტათი იქეთ მიიწევი, მაშინ მე აქ შევძლებ ბოდიშებით. შანთან, მაგრამ სხვა გზა არ აქვს. ხო, შევახსენებ მაყურებელს, რა ვქენი ჩვენ. ნიგოზი, ფქვილი და კარაქი და შაქარი. შაქარი. ბარა, მოიცით ერთ წუთს, აი მაყურებელს ახლა ვუთხოთ, რომ ყურადღებით მოისმინოთ, ვისაც აინტერესებს, ჩაიწერეთ რეცეპტი იმისათვის, რომ ზუსტად არაფერი არ გამოგჩნდეთ და ყველაფერს ახლა ირაკლი ჩამოთვლის და მე რა თქმა უნდა შევწორებ, იმიტომ რომ აუცილებლად რაღაც დაავიწყდება. დაიწყე. მე და შენ ზმაკაცო ხო ის? მიდი. თანამშრომლობს თან. თან თანამშრომლობს. ხო, ესე იგი გავქენით ჩვენ, აი ეს კრამბელი რო გავაკეთოთ, რა. ავიღეთ 100 გრამი ნიგოზი, 100 გრამი შაქარი, 100 გრამი ფქვილი და 100 გრამი კარაქი. ერთმანეთში გადავურიეთ, შევურიეთ და დავაბლენდერეთ, ცოტა გაგვიჭირდა ეს პროცესი, მაგრამ მაინც გავიმარჯვეთ და ეხლა ამას წაუსმევთ აი ამ კახალზე, ესეთი რა ქვია ამ კახალზე, პერგამენტის კახალზე. დაახლოებით 1 სანტიმეტრი სიმაღლეზე და შევდგავთ ღუმელში 150 გრადუსზე. ვაი, ვაი, ვაი. მოასწრე. შევდგავთ ღუმელში 150 გრადუსზე. კი. ეს მზადდება ჩვენი დესერტისთვის, რომლისთვისაც ასევე მზადდება ეს ფირფიტები, რომელსაც აკეთებს აცხობს უბრალოდ მაგადა ფირფიტებისთვის აჭირდება მოდი და როგორ ნერვიულობ რომ დერამეს აკეთებ იქით პომიდორი აკეთებ. ბა ესე ჩვენი გიგანტური ისენი გიგანტური რეები აქვს გიგანტური ფირფიტები. ირაკლი, მოდი ფირფიტების მომზადების ამბავიც თან მოყვეთ და მაგრამ თან მაინტერესებს სტუმრები ვინ ყავს დღეს რო აი ესეთი გიგანტურ დესერტს რო შევთავაზებთ. იცი რა, აი ტელევიზიის გიგანტები მოდიან, შეიძლება პირველი ქართული ტელევიზიის სახეები, რომელიც მე მგონი ყველა ადამიანს, ყველა თაობის ადამიანს ახსოვს. ქალბატონი ლია მიქაძე, ქალბატონი ჯულიეტა ვაშაყმაძე, ქალბატონი დონარა კინწურაშვილი და ბატონი ნუგზარ ჯუღერი. ალბათ ყველა გახსოვს, მიუხედავად იმისა, რომ შენ ცხოვრობდი საფრანგეთში ბევრი წლის მანძილზე, მე მგონი ეს ადამიანები ყველა მართლა ყველა სახსოვს. აი მე ხო სახელები გვარები პერიოდში თან სულს სუყელები ჩამიტვალე სუყელა მახსოვს. ყოჩო მიხარია. განსაკუთრებით ჯულიეტა ვაშაყმაძე. რა ვიცი, აი თან იმ კინოფილმიდან აგა ჩეულებრივი გამოფენა შევიდა. ესენი არა მართლა მეტრები ქართულ ტელევიზიაში და სხვათა შორის ძალიან საშიშია, ხა რას გვეტყვია ნეტა, არ გაინტერესებს. ხო. საშიში, ანუ საშიში კრიტიკის კაცებს შეიძლება მოუყვეთ, ხო? აი მას ვერ მოუსწარით. ამ თი არ გამოვა ესეთი ვერა ხო? ასაკეთე. ამასიც რა მოუხდებოდა, ეხა ჭყიალები რაღაც ხო არის რაღაც. აჰა. კამ დეკორატიული გაფორმება. ხო, დეკორატიული გაფ. აჰა. აჰა, ორი ცალი. ეს რამდენი უნდა და დამშვიდდი, თორე ისა. ხო. ხო, კაია. აი, იმას ცოტა კაია. ეს დაგემრიელია ეს. ძალიან წვრილი რას ქვია. თქვენ გიყვართ ხო? აი, მაჩვენა. დანას ხელში რომ ისცემ ამობენ იჩხუბებენო. ხო. მიფრთხილდი. აგე. აგე. ვა, აქ გახდება, აქ ძალიან ვიწრო ყოფილი. ძალიან მეერა. ოღე.
აი ესეთი ძალიან წვილად მინდა. ეს კაკი არის, მაგრამ კიდე სხვა რაღაცისთვის მინდა. ეს კიდე სხვა რაღაცისთვის მინდა? აი ეს რაც ხელია კაკისთვის. ოკეი? აჰა. კიდე? ხო, აი ეს ერთი ცალიც და ცოტ კივი აღარ დაგჭა? კივი? რაც მომეცი ის გავ. ერთი ცალი გაკ. კაი ბატონო. თუ მინდა ეს გადააკეთე ცოტათი. არა, დავჭრი. არ მეზარება ხო იცი? შენ ესე იგი უკვე ხედავ პროგრესივო გაკ, ორ საქმეს ერთდროულად. ორ საქმეს ერთდროულად პაკეტებს ყველაფერს აკეთებ. ხო. ეხლა რა ხნა უფრო პატარები გავაკეთო? კი, აი ჩვენ როგორც დავიწყეთ, ისეთები გააკეთე. უი. და ერთი ცალი, თითო-თითო ცალი გააკეთე, მე მგონი ჯობია, იმიტომ რომ ვერ ასწრებს მე რა დახვევას ისე რომ არ გაუცივდეს, ხო? ხო, ისე მეორეს. ვერ შევეთამაშე. არა, რა ვიცი, შეფს კითხე მე რაღაც ესე მომეჩვენა, რომ ვერ მოასწრო გადახვევა და გამიცივდაო. აჰა. ამ ხელა საკმარისია თუ დიდია ესეც? ნახე, ძალიან სკლატაც ნუ წაუსმევ, ხო? არა. მაშინ ცენტრში უნდა გამეკეთები. მაინც უფრო მაგ რააკეთებს, აი. ნერვები მოგეშლება პირდაპირ. არა უშავს. ვარა. კაი, ანუ ერთი. ეს შეგიძლია, კი. და თან ისე უნდა ვქნათ, რომ დროში უნდა ჩავეტიოთ, იმიტომ რომ ამაზე ნახევარი საათი მინდა. ვერ ვასწრებთ თქო და არაო. აი, იმიტომ რომ ყველგან რომელი მჭირდება ბევრ შემთხვევაში. აჰა. თათო წვალობ ესე. აბა. არ ვიწვალო? მინდა და წვრილად დაჭერე. ხედე მაშინ შენ თვითონ. აი ეს. და ერთი მხარე. აა, აქაც უბრალოდ გეხარ შენ. ხო, აბა შემავიწროვე და რა ვქნა. ერთი ცალი წვრილად. ეს რა გავაკეთე? მინდა. ეგ ეხლა მაგა რაღაცა. ანგრე. გამოდის. გატასარე. ჩემპიონი. დღეს რაღაცა დაემართება ამას, ან აგოფეთქებს, ან თავს დაიწავს. ხო, მოდი გავხნათ და შევახსენოთ. რა ისევ? ნიგზის დოზები. თუ წეხან შევახსენე. წეხან ჩაიწერეს უკვე რო გუთხარი, მაგრამ აღარ გავაკეთე. დავდე პერგამენტის კახალზე, აი ეს ცენტრში, მე ეს, აი ესე დავა. ამის ფორმა იმდენად არ გვაინტერესებს, რამდენადაც სისქე გვაინტერესებს. და რამდენად სქელი უნდა იყოს. ხო. მოკლედ მიუხედავად იმისა, რომ მე მოგუწოდე მაყურებელს ჩაიწერეს. ხო. ეს შენ გაკეთე. 10 სანტიმეტრი. აი ნახეთყობა, ხედა მე რა ბარაკიანად დავდებ. ევროპულად. ხო, ეცადეგო ძალიან ბევრი არ მოგივიდეს, იმიტომ რომ მე ეგ ჩამოიწუწება სულ. და უნდა თავი ავაგიდოთ. ეხლა ჩვენ გაგვინდა. ეს უნდა შევაკეთოთ ჩვენ ღუმელში. ხო და მოკლედ მაყურებელს მე კი მოვუწოდე რომ ჩაიწერეთ მეთქი, მაგრამ ირაკლი მაინც რა თქმა უნდა ყოველთვის აბდაუბდა თყვება. თან ხანრის გამო წვიტავს ამ მოყოლას ხანრის გამო და რის ჩაწერასაც ვერ მოასწრებთ, ან ვერ მიხვდებით როგორ უნდა ჩაიწეროთ, უკვე გამზადებული რეცეპტები ჩვენს Facebook გვერდზე, GDS Mixer-ზე დაგხვდებათ. ყველაფერი ისე გაბწკინებული და გალამაზებული ჩამოწერილი. ოკეი. კარგად. და ახლა გაბწკი. ხო, აი ეგრე გეტყვით ამის რეცეპტს. 100 გრამი ნიგოზი, 100 გრამი კარაკი, 100 გრამი ქვილი და 100 გრამი შაქარი ერთმანეთში გადავუგიეთ. დავაბლენდერეთ. მე ეს პერგამენტის კახალში შევახვიეთ კი არა და ჩავდეთ, დავაწეკით ხელით, გავაბრწყელეთ, დავდეთ. უი, ვა. ა მე მეგონა დავიწვი. ხო და ისე რაღაც დამწვისუნი კი მცემს. მაგრამ რაღაც პლასტიკის დამწვისუნი მცემს. და 150 გრადუსზე ნახევარი საათის განმავლობაში ღუმელში.
და ხუმელში რა ახლა ჩვენი ფირფიტებია? ხო, ახლა რახან ხუმელში ჩვენი ფირფიტებია. მე ამას მაინც შევდგავ, იმიტომ რომ დროში მე შეიძლება ვერ ჩავედიო და არ გავისკავ. ამიტომ შევდგავ 200 გრადუსზე და თან რო ჩვენ ფირფიტები ვაკეთოთ, ამასობაში ის რომ გაიღება მაკარო, გამოიღებს ფირფიტებს, შეიტანს იქ 200 მაინც არ მექნება, მექნება სადღაც 170 ესე ვაგიღება, ასე რომ ჭკუით ვაჯობებთ ხუმელს. აჰა, ხო, მაგას გავიძახი, რაღაცას ვერ მოასწრებთ კიდე, არა, ყოველფერს ვასწრებო და აბა ნახოთ. აბა ნახოთ. აჰა. ვალა. ესეც მზადდება. ეხლა შეგვიძლია დავიწყოთ ხორცი. ეხლა ხორცი ჯერ ადრია, კრევეტები შეგვიძლია უკვე გადავწუროთ. კრევეტები უფრო სწრაფად არ მზადდება, ვიდრე ძალიან ხარამ მზადდება, მაგრამ მე მინდა ეხლა ეს გადავწუროთ, რომ სველი არ მინდა იყოს. ა უნდა გავაშროთ კიდევაც. ხო, იმიტომ რომ ტაფაზე დაიწყებს მაგა იმას. ლატაოსიან ბაქტორებს რა ბედი ეწევა, ძალიან მაინტერესებს. ესეც ხუმელში უნდა შევაგდოთ? რას ხუდიში? კი, ეხა აი აქ ემენტალის ყველი მაქვს მესალყაც. რაპეს ეძახიან. ა, გამოღებული მაქვს. ა, ესეც დამჭირდება. რას ეძებ, მითხარი? იქნებ დაგეხმ. ხო, და მე გამომრჩა, ვერ გავიგე პომიდორებს რას უპირებ? ეხლა აი აქ მაქვს ყველი. ა, ვერ შეიძლება მე მეგონა. მაგ მაგას უპირებთ ხუმელში იმას. უნდა გამოცხოს? კი. აი მეც გიყრამაგარია. ასეთი ემენტალის დახეხილი ყველი ვიყიდე დღეს. აუ ძალიან გემრიელი. რაღაც ისეთ გემრიელობებს უყურებ, რომ საოცრად მადაზე მოვედი. და აი ეს ცოტა მოაყარო. ზეთ აი ესე. ოკეი. აუ მოვაყვი. ვალა. ბა. და ეხლა ეხლა წინასწარო დაჭერი, არ გაფუჭდება სანამ მოსაყრა. არა, იმიტომ რომ ეხლავე ამას ვიზუალს არ დაკარგავს უფრო სწორად და სილამაზე. ეს გჭირდება, უნდა გავრეცხო? კი, რა, მაგას თუ გამიგეცხავ, კაი გოგო იქნება. კაი გოგო იქნება. იმიტომ რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ კრემ შანტი. კრემ შანტი. კრემ შანტი. გაგჭირდება ვანილი. ნუ გოგო. შო, ეყოფა? თუ კიდე? კი, კარგია. ეხლა ჩვენ დაველოდებით იმას. ეხლა ნახავ მე შეგეწვას, ხო? აა, რა სხვათა შორის. იცი რა, აქ როგორც მუხდი, 1 წუთი საკმარისი არ არის. აშკარად 1 წუთზე მეტი ჭირდება ამის გამო. მაგრამ ღუმელის ბრალია, მე მგონი. ანუ არ არის საკმარისად გახურებული. აი, გახსოვს თავიდან რომ ვამბობდი ღუმელს. აა, მაგრამ ამასაც დავაკეთეთ, რა პრობლემა არის? სტუმრები, სტუმრები მოვიდნენ ჩვენ და აი მე. საოცარ ალექსა აღარ შემოიძია. გამარჯობა, გამარჯობა. ძალიან გვიხარია ქალბატონი ჯულიეტა ვაშაყმაძე, ქალბატონი ლია მიქაძე. გამარჯობა. ქალბატონი დანარა კინწურაშვილი. თქვენთვის ამზადებთ ყველაფერს დღეს. დაბრძანდით. მოგძანდით. დაბრძანდით, სადაც მოხერხდებათ. დაბრძანდით ბატონებზე. მადლობთ. აი დედა. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და იმისათვის, რომ დრო გამონახეთ. თქვენ ალბათ ამ პერიოდში ყოველთვის მუშაობდით ხოლმე ადრე და ზოგადად ახალი არ არის თქვენთვის, რომ ახალი დროს ეთერში იყოთ. გადამადესა ეს დღეები ძალიან დაკავებულები ვართ. მაგარია ესე თავისუფლები ვართ, მაგრამ ეხლა გაგვიხსენეს და ძალიან დაკავებულები. მე მგონი არც არავის არ დაიწყები ხართ, რომ ეხლა გახსენებოდით. და ზოგადად ყოველთვის ალბათ გამორჩეული ახალი წელიც გქონდათ, იმიტომ რომ ძირითადად გიწევდათ მუშაობა. ძირითადად კი არა, ალბათ ყოველთვის მუშაობა. ნუ როგორც წესი და რიგი სანამ არ ქონდა პეტესი და ჩაწერის საშუალება, ცოცხლად გავდიოდით ხოლმე და იმის შემდეგ რაც პეტესი გაჩნდა, წერდით საახალწლო გადაცემებს და მართლა საგიჟეთი იყო თუ შეიძლება ასე ითქვას. მაგრამ ყოველთვის გამორჩეული ახალი წელი იყო ალბათ. რა საკვირველია, რა საკვირველია. ნუ სანამ ზემოთ ვიყავით, იქ პატარა სტუდია იყო და იმის და მიხედვით კეთდებოდა დეკორაცია, რაც კი ჩაიზეოდა იქ იმ სტუდიაში. ხوار მიიჩნევთ ყავას. არა, მადლობთ. დიდი მადლობა. ყავას კი არ არის, ისეთი რაღაცები მზადდება. რა ვიმასხოთ ხო? მე აქ დავამთავრებ მაშინ ამის. და პირველი თქვენი გამოჩენა. როგორ გაიხსენოთ, როგორი იყო?
Մերը նելնելա մոյի մատա խութի, եկսի, մերը շվիդի, մերը սատո բրիվատաց գայի զարդագադաց է մատարիցխիդա։ Հանդեն խանչիք ծնովդեն ուկա կուչաշի, հատ կամիչտի թեքրան էպսին։ Ձավիան մալ է, իմի տորով վիսաց կո պատարա էկրանիտ տելևիզորի։ Հաղաց գեսես սավոլույութի խոյ իկրեպեղ ուտեն է զովիչի մերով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 
მაუწყებლობა, ნუ გზარმაიც ის ეს ყველაფერი. მიმყავდა პიონერთა დაფიონი. ყოველ კვირას ვესალმებოდი, გამარჯობა ბავშვებო, ვიწყებთ პიონერთა დაფიონის საკვირაო გამოშვებას. ეს იყო 12-13 წლის ასაკის ვიყავი. შემდეგ ტელევიზია 56 წელს, მაგრამ მე 58 წელს მივედი 2 წლის შემდეგ ტელევიზიაში. მანამდე რაღაც გადაცემებში ისე ვიღებდი მონაწილეობას, იმიტომ რომ რადიოში ძალიან აქტიური ვიყავი. პირველი გადაცემა, ну, ჩვეულებრივად, მაგრამ არის რა თქმა უნდა შემოქმედებაში რა არის პირველი და რა არის ძალიან დაუვიწყარი. მე მივედი აგვისტოს თვეში და ოქტომბრის თვეში იყო თბილისის 1500 წლის თავი. 1500 წლის თავისად მე ხო გახსოვს, მე ეძღვნებოდა გადაცემები და ეს გადაცემა მიმყავდა მე. ამ გადაცემამ, ასე ვთქვათ, ყველაზე დიდი ყურადღება მიიპყრო ჩემ შემოქმედებაში, ეს იყო ასეთი საწყისი, თუ შეიძლება წარმატების ითქვას, ან რითიც მაყურებელი თქვათ კმაყოფილია შენით. ამ გადაცემაში იყო ძალიან ბევრი ტექსტი, რომელსაც არ ქონდა გამოსახულება. თქვენ გესმით გამოსახულებით, როდესაც მიდის ტექსტი და გამოსახულების გარეშე, როდესაც კითხულობ კადრში. ეს ყველაფერი, ამ ყველაფერს მე ტექსტის გარეშე ვკითხულობდი და საერთოდ ეს ერთი ყველაზე დიდი მითია თქვენზე, რომ ყოველთვის სუფლიორის გარეშე და ძალიან დიდი ტექსტებზე. არა, რაშია, მოკარგულია. არა, სინამდვილე, მაგრამ ანუ მე ვკითხულობდი ამას. სუფლიორი არ არსებობდა და არც იყო. სუფლიორი მოკარნახე არისო ჩვენ. სხვათა შორის აღნიშნავთ, რომ აი, როდესაც კითხულობს, რაღაც გაშტერებული ცივი მზერა აქვსო და რაღაც არ მომწონს. არა, ნამდვილად არ მომწონს. მე მინდა დავაფიქრო თვალებით გიყურებს სამახეს გარეშე უდიდესი ტექსტები მქონდა და მე ინფორმაციასაც კი იმას კადრში იყო საკითხავი, ვკითხულობდი ტექსტის გარეშე. სულ როდესაც მოკარნახე გაჩნდა, მე მაშინაც მიმყავდა ინფორმაცია, მაგრამ მაშინაც მოკარნახე მე არასდროს არ უკვე ვეღარ შეგუეთ მოკარნახე. ბატონო დონაჟი. ვიცი რომ ეს კითხვები ძალიან ბევრჯერ დაუსვამთ თქვენთვის და ალბათ განმეორება ცოტა რთულია აი ამ ყველაფრის, მაგრამ ეს არის ტელევიზიის ისტორია. შესაბამისად ჩვენ ძალიან ბევრი რამე არ გვახსოვს. ჩვენ ყოველ ყველაზე ახალგაზრდა მაყურებელი და მათთვის ძალიან საინტერესოა რეალურად, არა მარტო მათთვის, თქვათ მედია მკვლევარებისთვის, ასე თქვენი აზრი, თქვენი თვალთახედვა, თუნდაც იმ დროზე, როცა ყვებით აი ამ ყველაფრის შესახებ ეს წლების მერე. აი ქალბატონო დონანა, აი თქვენი პირველი ასევე. ჩემი პირველი გამოსვლა იყო 1964 წლის 14 ივნისი. დილის პროგრამაზე გამოაცხადე ფილმი ჩვეულებრივად. ერთი ფილმი იყო, მეტი სხვა გადაცემა არ იყო მაშინ, ფილმის გამოაცხადე და წამოვედი საბაგიროთი. მოვდივარ და რატომღაც ვფიქრობ, რომ ყველა მე მიყურებს. მე გადავჯექი როლეიბუსში და ისევ მე მიყურებენ ნამდვილად მეთქი და ისე მოგძალებ, კაცშულს არ შეუხედი ამ დროს. მე მქონდა ესეთი შტაგონება. და სახში რომ მოვედი, ჩემ მამხენაგის დედამ დამირეკა, დედა ეთერი მითხრა. დონაშჩიკა,
شنی قوی میمونی خوی خلای ترشی ایسه گامی خرده ایسه رو ویغاچا ماینز دامی نخا سخشی که گساگه بیایی چودن ასე დაიწყო ჩემი მოღვაწეობა. დანე სახალისო ერთ-ერთ ინტერვიუში ამომიკითხე, როდესაც საახალწლო მილოცვა მოგიწიათ. და რა კამანდაში გახოთით დონერჩიკო რა დაგირა. აა ეს გორბაჩოვთან. იცით რა დრო დარჩა. შევარნაძესთან ერთად მიულოც ახალიც. დრო დარჩა და время უნდა დაწყებულიყო თავის დროზე და 7 წუთი დარჩა. და მე მორიგე ვიყავი და გავიდა შევარნაძე მისცეს. მიესალმა. მერე პატრიარქი მიესალმა და მერე შედიდონ რა ჩქარი ჩქარი ჩქარეო და გარბაჩოვი გამოაცხადეო გამოაცხადე გარბაჩოვი და არიკო გაბუნია მირეკავს ჩემი მეგობარი თუნჩი გრასასავში გახვედი ასე რომ ნუ კონ პირდაპირ სპორტით დაიწყეთ თუ მანამდე არა მე არ მახსოვს არა მე დავიწყე რუსთაველის თეატრი დაიწყე რუსთაველის თეატრის მსახიობი იყო ნუგზარი არა ტელევიზიაში გულისხმობ ტელევიზიაში თეატრი იყო და ტელევიზიაში პირველი დიქტორი ვარ ესენი ჩემზე წელიყვნენ და პიონერები რომ კონკურსში გამარჯვებული ჩატარდა კონკურსი ხენ არ გაგიბლიათ არა მე პირადად ძალიან დიდი კონკურსი გავიმართე. რასაბო პამამდროს იყო თუ იყო კონკურსი? ძალიან 300 ქალში გავიმართე, ნუ ხო. და გავიწყდა შენთან. არა. მელა მამაზმანი მაშინ ვინც იყო თბილისში ასაკობანი, ნუ მე სკოლაში სწავლობდი მაშინ, სულ ყველა მონაწილეობდა და ყველას თავისი არჩევანი ყავდა. არა, მე ეს მომწონს, მე ეს მომწონს. ხალიას ვეთქვი რომ ელია მომწონს იცი იყო თქვენ დიდი სურვილი არც ქონიათ აი როგორც ინტერვიუებში ამბობთ ხოლმე დიდი სურვილი ტელეგრამყონებს არც ქონიათ მაშინ არც მე კი მოსკოვში მქონდა ნანახი ტელევიზორის და გადაცემებიც მაგრამ რა იყო თვითონ აი ის სამზარეულო ტელევიზიის წარმოდგენა არ აქონდა რა და რო მიდიოდა ეს კონკურსი და უკვე ტექნიკასთან ქონდა საქმე, მაშინ ცოტა გავერკვიეთ რა რა იყო. მაგრამ ერთი მამა წამიყვანა მოსკოვში, მეხუთე თუ მეექვსე კლასში ვიყავი, მახსოვს. და ისეთ შეძლებულ ოჯახში ვიყავით სტუმრად, სანამ სუფრა გაიშალა, ჩართეს, რაღაც ჩართეს და ვიფიქრე, ეს რაღაცა რადიო მიმღებს არ გავს თქონა, ეკრანი ჰქონდა, მეტად რა არის თქო ფიქრობ. და მამას უკვე ნანახი ყავდა. ანახი ხონდა. და უცებ გამოჩნდა ლიონძევა, ვალენტინე ლიონძევა და გამოაცხადა ფილმი. წამყვანი იყო ძალიან ცნობილი დიქტორი ცეტესი. და ისე გაოცდი, რომ სახში უყურებ ფილმს. გაოგმდიცით, სულ კინოში მივყავდი დედას და რაღაცა და მე აი 56 წელში სუ პირველმა ჩემმა ძმამ აიძულა мама ჩემი რო სასწრაფოდ ცეკას საწყობი იყო მაშინ წნეთში და იქიდან გამოატანინა. ჯერ არავის არ ქონდა მიმღები. და ბიჯეკი და უყურებდი ჩამარ. ერთი კითხვა მაქვს ხა? აბა, ჩვენთან? ჩვენთან? რა კითხვა მაქვს? აბა, ანუ. ტელევიზიის დიქტორი ვიყავი? ვიყავი. ვიყავი. ეხლა არსებობს ტელევიზიის დიქტორი? კი, ოღონდ დღეს ქვია წამყვანი, ნუ გზამყვანი ქვია. ხო. წამყვანი და ხო. მე ვამბობ. არავით არის ხაობა. მე ვამბობ. ჩემ თაობასთან ერთად დაიბადა ეს პროფესია ენაუნსერ ინგლისურად და ჩემი თაობის წასვლით ეს რა მოხდა იცი ნუ გზარ. ჩვენ ხო პროგრამას ვკითხულობდით და მოსკოვშიაც ესე იყო და იქ რომ ეს დიქტორები პროგრამიანად ეკრანიდან მოიხსნა, ჩვენთანაც იგივე გამეორდა. ანუ დიქტორი იყო მარტო გამომცხადებელი. არა, დიქტორი იყო მორიგე, რომელსაც თავიდან ბოლომდე მიყავდა ეს ადგილი. ანუ ჩვენ დიქტორები ვართ წამყვანები. თქვენ მოდი ერთი შეიძლება წამყვანები. ერთი ზარეულები. აი წამყვანი რაღაც რას ნიშნავს? ერთი კითხვა არის აუცილებლად დასასრული. რომელსაც ყველა პროფესიას თავისი გადაცემა. ყველა პროფესიას აქვს თავისი ნიშანი, ყველა პროფესიას აქვს თავისი შინაარსი, თავისი საფუძველი, თავისი მიმართულება და თავისი სახე. რა იყო
ტელევიზია ეს დიქტორი, წამყვანი ეს ყველაფერი. იცით შეიძლება ზოგ შემთხვევაში დიქტორი ყოფილიყავი და ზოგ შემთხვევაში წამყვანი, იმიტომ რომ იქ ჩვენთან იყო დღეს არ ვიცი მე ასეთი შედარება ტელევიზიის. ეს იყო აქ ტელევიზიაში იყო ყველა დარგი. აბსოლუტურად დაწყებული ბავშვობიდან დამთავრებული მოხუცებლობით კრიტიკული გადაცემები საბავშვო მოსწავლე სამეცნიერო ნუ აბსოლუტურად ყველა თავი ერთი რამეა იცი წამყვანი ხარ გადაცემის ეს გადა ამ გადაცემას როგორ აღიქვა და ამ გადაცემას შენ როგორ მიაწვდი მაყურებელს ამას აქვს ყველაზე დიდი მნიშვნელობა. რა უნდა და მაყურებელს? მაყურებლისთვის კეთდებოდა ის, რასაც ჩვენ ვაკეთებდით, როგორც ჩვენ ვაკეთებდით თუ არა. მაყურებელი იყო ჩემთვის პირადად მთავარი და ყოველი აქ. და რა საინტერესო, რა უნდა და მაშინ მაყურებელს და ამ განსხვავებას თუ ხედავთ ახლა მაშინდელ მაყურებელს რა უნდა და ეს არ არის მოთხოვნა. მე მინდა ერთი რამე გითხრათ, ჩემი გამოცდილებიდან. როდესაც ეკრანზე გავდიოდი, მთავარი ვიმეორე არის მაყურებელი. მიაწვდი კი მაყურებელს იმას, რის შესახებაც საუბრობ. მთავარი არის მაყურებელი, მაყურებლის შეფასება, მაყურებლის დამოკიდებულება. მაყურებელი როგორ აღიქვავს იმას, როგორ წარუდგენ ყველაფერს. დანარჩენი ყველაფერი არის უკვე მეორადი, როგორ უნდა შეასრულო პროფესიონალურად, როგორ და თუ ეს არ იქნა უკიდურესად გათვალისწინებული რომ შენ ეკრანზე ხარ მაყურებლისათვის და ამას რატომ ამბობ და არა პირადი თავისათვის როგორ გამოიყურები როგორ უნდა თქვა იმიტომ რომ შენ ასე მოგწონს ეს არა როგორ გამოიყურები როგორი განწყობილება გაქვს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ მაყურებლისათვის და საერთოდ თეატრი აიღეთ კინო აიღეთ კონცერტები აიღეთ თუ მაყურებელი არ აკავს ვისთვის მაყურებელი გრძნობს სხვათაშორის ამ დამოკიდებულებას მაგრამ ალბათ ძალიან რთული იყო ამისი შეგრძნება თვითონ თქვენთვის როგორ წამყვანების როცა პირველად დაჯექით ეთერში არა იმიტომ რომ მაშინ ალბათ რთული აღსაქმელი იყო ის რომ შენ ხუთი კაცი კი არ გიყურებს კამერის იქით არავის ტელევიზორი ეს პირველი დაგდომა ის პირველი ხო თუ კი ადამიანს პასუხისმგებლობა პასუხისმგებლობა არის უპირველეს ყოვლისა ის პასუხისმგებლობა რომ მე ვესალმები მაყურებელს ემანა მიყუროს მე და მისთვის საინტერესოთ უნდა ვაზროვნებდე უპირველეს ყოვლისა და საინტერესოთ უნდა მეტყოლებდე ამას ორი აზრი არ აქვს არ უნდა იყოს ერთი რამ რაც ხშირად ხდება დღეს მე ვარ ეს და მიყურეთ მე ჩემთვის ეს არ იყო ჩემთვის იყო მაყურებელი და მაყურებლისთვის ვაკეთებდი ყველა. კეთილი, ძალიან ბევრი თემის განხილვა გვინდა მოვასწროთ თქვენთან. ვიცი რომ თქვენ დროს რეკლამა ნერვებს არ გიშლიდათ, მაგრამ ჩვენ უნდა გამოვაცხადოთ, მაგრამ სანამ რეკლამაზე გავიდოდეთ, მინდა ვთქვა რომ გუშინ სერიალი პანიკის გარეშე გავიდა არასრული სერია ტექნიკური შეფერხების გამო და მაყურებელს, ვინც ელოდება შაბათს შეუძლია ნახოს ეს განმეორებით უკვე სრული ვერსია, ასე რომ დაელოდეთ შაბათს პანიკის გარეშეს. ახლა კი რეკლამის დროა. მოკლედ ბრუნდებით რეკლამის შემდეგ და მინდა რომ ოთხივეს გკითხოთ, იმიტომ რომ ჩვენთვის ახლა არის პირველი საახალწლო ეთერი და პირველად მოგვიწევს ახალი წლის დღესაც ეთერში ყოფნა და თქვენ ეს არაერთხელ მოგიწიათ და ალბათ განსაკუთრებული იყო ყოველთვის ეს დღე და აი საახალწლო ეთერების შესახებაც რომ გკითხოთ. ყველამ თქვენთვის საახალწლო პირველ ხან ეს სანა პეტეს იქნებოდა ჩვენ პირდაპირ გასვლა ქონდა. მით უმეტეს 11 წელი ფუნიკულორზე ვიყავით და იქიდან პატარა სტუდიიდან ულოცავდით ხოლმე ახალ წელს და იმის დამიხედვით რა სტუდია რის საშუალებასაც იძლეოდა აი ის დეკორაციად გებოდა ხოლმე ხო არა აი ყველაზე დასამახსოვრებელი ისეთი ახალი წელი აი დასამახსოვრებელი მაქვს მე მაგა ერთი წუთი დასამახსოვრებელი რა მაქვს მე და სურიკო ვზივარ იმიდან ფანერისგან გაკეთებულ ფრინავში და ვითომ მივფრინავ საქართველოს თავს უვლით და ულოცავ ყველა კუთხეს ახალ წელს. კარგი. ამ დროს ერთ-ერთი მოლოცვის დროს
ეს ერთი ნაწილი გადმოვარდა. გადმოვარდა და რა ვქნათ ახლა? დარჩით ორივე სკამზე ვზივართ. Da es panera ari ayase moqubebuli. Sanam sakonserto nomeri gavido da mauqide amas kheli avtsia da ayase aceuli kheli davamtavre bolomde 1 saati mains ayase meqira es. Ai amisana ragatsebi tskhreboda. Kapdekho me moqubebi. Chemtis pirveli akhali tselia televiziashi. Ара, ვიტყვები. 66-ში გადავედით, ჩვენ უკვე აქ გადმოვედით და რომელი წელი იყო? მე მგონი 66 წელი იყო და 67-ში გადავედით. გადმოვედით. აი ეს თიხის ჯამები იყო. და ესე დაგვაჭერილეს. სუყელას, თენგის ნათაზე, ნუგზას, რია, ჯულიეტა სუყელა და ყველა ულოცავ. ნუ ბედნიერებას იხარული რა საათებს ვარ და ვითომ სამ. და მე იმ წელიწად ვიყავი გათხოვილი და პირველი ახალი წელი გავატარე უნიკულიორზე. და რო ჩამოვედი თემოსთან, მიქაძესთან, ოთარ ლითადიშვილი ესენი სუყელა და ეხ ჩემ მეუღლესებმა ხედავ კაცო, საცვან ზღვინოსო. და შენ კიდე აქ ციხარო, ჩამოვედი და შავ დაბღერილი ზის. მიულოცე ყველას და რა იყო, რა ღვინოს ვამდიო. ღვინო კი არა, ცარიელი ჯამი მიიღო. წყალი მაინც ჩაგესხათო, არ გასულ. ძალიან ძიციყავი, შენ სუყელა ვიყავით. ეს ჩემთვის და ტექსტები იყო ჩადებული იმ ჯამებში. რა ტექსტები გიყიდო ტექსტები არა. საუნებურად არაეზებუნება არ დაკავში. ჩვენ მოგეხსენებათ თავდაპირველად კავშირგაბმულობის სახლში მზადდებოდა გადაცემები, მხოლოდ ეთერში გადიოდა ფუნიკულიორის პლატოდან. ამდენად, როდესაც აქ დამზადდებოდა ყველაფერი, მე მივდიოდით იქ და ავდიოდით. სად მზადდებოდა, რას ლაპარაკობ? ან მანქანით. ან მანქანით. ერთ-ერთი ახალი წელია, ყველაფერი აქ რომ დამთავრდა, ყველაფერი მომზადდა კავშირგაბმულობის სახლში. ახალი წელი უნდა მივულოცოთ ჩვენ, რა თქმა უნდა, და ეს ტექსტები დემით მივდივართ და მანქანით. არის თოვლი. მაგრამ უკვე ვიგვიანებთ, 12 საათი სრულდება და ძალიან ჩქარობს მძღოლიც და ჩვენც და ისა. და რო უნდა მივახლოვდეთ უკვე და ისა, ეს მანქანა მოსრიალდა და დატრიალდა სრულიად 180 გრადუსით მოტრიალდა მანქანა. და ჩვენ დავრჩით. ესე იგი, ის რომ გადავრჩით, გადავრჩით. თქვენ წარმოიდგინეთ, ჯერ ვერ მივხვდით რა მოხდა. და უკუღმავდგევართ უკვე გზაზე და ნუ გადავიტანეთ ეს ყველაფერი, გადმოხვდით, შემოვაბრუნეთ მანქანა როგორც გამოვედით და აი ასეთი განწყობილებით ულოცავთ ახალ წელს ჩვენს მაყურებელს. და მერე მივხვდით რაც მოხდა, როდესაც ეს მილოცვა დამთავრდა, იმიტომ რომ მანამდე არ ქონდათ ამის დრო, რომ მაგაზე გეკითხა. ამის დრო არ ქონდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს მართლა გადავრჩით და მილოცვები ყოველთვის ცოცხალი იყო და აი მერე განვიცადეთ ყველაფერი ის, რაც გადავიტანეთ. ასე რომ ხშირად ხდებოდა. ფუნიკულიორზე ალბათ ახსოვს ყველას, ქვევით რომ დამზადდებოდა, ზოგჯერ მოვიდოდით და ტრავაი არ მუშაობდა. და რამდენი ფეხით, რამდენჯერ, ფეხით და სამაში ისე კი არა, ხალვათად რომ არაფერი არ ქონდა ხელში. კინოფირები, ყველაფერი, ფოტოები, მაგრამ კიდე ვიწროფირიც არ არსებობდა. როცა ჩვენ დავიწყეთ და ახალი ამბები და სხვადასხვა გადაცემები ფოტოებზე ქონდა ყველაფერი გაკეთებული და სხვადასხვა ძალიან საინტერესოთ იყო. ბევრად საინტერესოთ, ვიდრე მერე ფირზე გადაღებული გადაცემა. ასე რომ ფეხითაც ხშირად მოგვიწია. და ფეხით ავდიოდით, რომ გადაცემა არ ჩაგვეს. მე ინტერესა იმაში თუ ქონდათ ეს შექმნა რომ იხვდებოდით რა იწყებოდა. რისი ჩვენ უკვე ვიცოდით რა იყო ტელევიზია, როდესაც აი ამისთანა სიტუაციებში ვიყავით და იმიტომ ავდიოდით ფეხით, რომ არ ჩაგვეგდო და არ გაგვეწმილებინა მაყურებელი. ხო, ალბათ გაზრების განაში ამ ხელობს ხერკულზე და ამდენ ცვალებას არავინ არ გაიგო. თვით ვწორობდი მაშინ და მე გადავწყვიტე, რომ კანატკი დავიდე და საშინელი ქარი იყო. და რა, კანატკას ახლა ვერ გაუშვებთო. ქარია საშინელიო. ვეხვეწები ძალიან აქვს ხო, პროგრამა უნდა გახსნათ ხო? Ну, ара да ара. Болос, როგორც იქნა, ჩავჯექი ამ გაუშვეს და გამყოლი გამაყოლეს და 10 წუთი ასე ვქანაობდით.
ჰაერში. Რო ჩამოვედი ისე გაბრუნებ, პროგრამა დაწყებული იყო უკვე. ისე გაბრუნებული, სადიკავი მეოთხერი. ქანაობდი ჰაერში თქო. აბა ძალიან ძიები რომში ვიღავით კაცო ახლა. როგორ ეცინება იმას? რომელიმე თქვენ განსხვავ უცდია რომ მემუარები დაეწერა? ან ხო არ წერს? არა, გვეუბნებია, მაგრამ არა ეცერეს. აი, როგორ არ აინტერესებს? არა, ისვამთ ამდენს შეკითხოს, როგორ არ გვაინტერესებს? ჯობია ზეპირ სიტყვიერება დაწერეს, იმიტომ რომ შეიძლება ეს იდოს არანხელი არ მოკიდოს და აი ასე მონათხრობი უფრო საინტერესოა მე. ხო, თქვენ ხართ ანუ საქართველო ჩვენი დამოკიდებულება და ფურცელს აი ეს დამოკიდებულება არ ექნება ნაიდ. არ მაინც მეგონი ისტორიას უნდა დარჩეს, იმიტომ რომ თქვენ ხართ ქართული ტელევიზიის პირველი ციკრაცია საქმე. რამდენიმე ადამიანმა დაწერა და წერენ კიდეც. ზენონ კაციამ დაწერა, აი ახლა ელდარ იბერი წერს და ბევრი მათგანი პირველი დღეებიდან არ არის და არ იციან ვინ ვინ იყო, რას აკეთებდნენ. ხოდა ამიტომ სიტყვაში მე მგონი უკვე გარდახანია დარჩა ბატონო ის არის ვინავი ფრაზები ეს თაობაშიც კი იციან არა დაწერო ნუ გაიხსენე რა შეკითხოთ შეიძლება ვინ რატომ დატოვა ტელევიზია თავისი სურვილით თუ მე ერთ რამეს ვიხსენე ხოლმე აი ჩემა ჯულიეტა თქვა ლია თქვა ერთ რამეს როგორი უნდა იყოს დიქტორი ეს ვიცი როგორი უნდა იყოს წამყვანი არ ვიცი დიქტორი იგივე იგივე არა არა იგივე კი არა ძალიან დიდი განსხვავება ჩემო მე კი ვიცი მაგრამ ერთი და იგივეა ამაშია საქმე დიქტორი ვიცი ერთი რამე დიქტორიც ვიღავი წამყვანი კომენტატორიც დიქტორი არის სხვა დიქტორი არის კაცი, ხალი, პიროვნება, რომელიც დიდით ესალმება მაყურებელს და ღამე მშვიდობიან ღამეს უსურვებს. აი ეს იყო დიქტორი. წამყვანი ჩემს აზრით, აი თქვენ ახლა სამი წამყვანი ხართ. ოთხი, ოთხი წამყვანი ხართ. წამყვანი სხვა არის, წამყვანი კომენტატორი კიდე ძალიან ძალიან საკამათო თემაა და ზუსტად აგვიყვანთ. ესე იგი ორივე ფუნქციას ჩვენ ვასრულებთ მაშინ. ასე გამოდის. ჩვენ ერთი გამარჯობასაც ამბობდით, ღამე მშვიდობისაც ამბობდით და გადაცემებს მიყვავდა რა. რეჟისორი ყავდა ჩვენ ერთი. მაგრამ. აი ამას ვაწვევი მე სულ ბუდა. ჩემი პროფესია იყო ვიდრე არ გადავიდოდი სპორტულ რედაქციაში იყო დიქტორი. აი სპორტულ ლია მიხაძე იყო ჩემთვის დიქტორი. ჩემი დონარა დიქტორი. აი ჯულიეტა ვაშაღმაძე არ იყო დიქტორი ჩემთვის. დასაწყისში კი იყო მე უკვე კომენტარი კარგი ამ თემაზე გავაგზავნოთ შემდეგ კამათი რომ დიქტორი თუ წამყვანი მაგრამ არა მაგაში არ არის დიქტორი დიქტორია წამყვანი წამყვანია დიქტორი მე წამყვანი ერთად შეიძლება და კომენტატორი შესულა ჩვენ თავმჯდომარესთან და უთქვია რომ აიო მიხვდით თქვენ ალბათ გიზუბრენზე მე ვიყავი იმ დღეს მორიგე რომ შემოვიდა და მითხრა აი თქვი შეიძლებაო აი შე რო დაემშვიდობებიო მაყურებელსო ცოტა ვითომ დაიახნა აი ახტი იქნებაო და შენ გაიხდიო და ჩაწმები ლოგინშიო. ესე გასტერებული იყურებ საგმეთი ლოგინშიო. რატო ბატონო მეუთხარი მეწავალ სახში და იქ დავწები ლოგინში და ისე სიტყვიერად ვეთყვი მაყურებელს რომ ნახვამდი ღამეს ხედავდა. და ბიჭებმა საკინძე შეიხსნა. ანუ პირველი რეალიტი შეუცდელობა იყო მგონი და რეალიტია შეუფნან ძილისო. და თავჯდომარე უსმენდა გარდაცვალე ეს ვერ არის კარგათო და გვარიც ისეთი იყო. რეალიტი შოუში შემოთავაზებია მონაწილეობა. არ გინდა გვარიც დასახელება, მაგრამ ძალიან გინდა ბატონო გზარის ფრინავი ფრაზები გაიხსენეთ რამე. ჩვენ რომ გავიხსენოთ მგონი ბატონ ეროცისთან ერთად მისი ფრაზები რომელიც მართლა ყველას ახსოვს დაწებული ის არის ეს ისტორია იქ მოგვიყვეთ
Ցուդად ის საკვარისი საკვარისი იყო ჩემთვის. მიგონებდა ის კაცი. ანუ ის ყველაფერი მოცურავეს ეკითხებოდით სულ. აი როგორ შეიძლება აი მოცურავე. დარბაზში და ასე შემდეგ ეს მოგონილია. მოგონს რა არის მოგონილია თქვენ იცით. ჩვენ ვიდეოთ არქივში ნამუქეკოთ ეს პრესი. აი ხაი ბათუმი ფოტომი სოხუმზე გეტყვი. ნიზლავი აი მე ნიზლავზე გაკეთებული. ნიზლავზე გაკეთებული და იმ ნიზლავით მოგებული ნიზლავით ერთი კვირა მოსკოვში საკუთრო ბერლინიდან არ გამოვსულა. და ნიზლავი მოიგეთ ამიცი ეს რომ გეთქვათ. აი ეს მე მგონი დამი არ ვიცით. არ გააკეთება. გავაკეთე. გავაკეთე, არ ავიღებ თქვი. და ფოტოში რომ ერთი კვირა ბერლინში იყო გაშლილი სუფრასო და ამის შემდეგ მოყვა უკვე დანარჩენი მითები თქვენ შეესწრო. მოდი მითებს გავყვეთ და თქვა ერთ-ერთი მითია თქვენ იცნობდით როკფელერს. როკფელერ? როკფელერს არა. ფიდელ კასტროს. ფიდელ ეს არის ყველაზე არა როკფელერის შვილებს ვიცნობდი. ამერიკაში რო ვიყავი გამიცანი და კიდე ბევრი სხვა ამ რანგის ხალხთან მქონდა ურთიერთობა. და ფიდელ კასტროს კი პირადად ვიცნობდი. ა მოგიდო კასტრო გავიხსენოთ. არა, არ ექსემონი ეს რეკლამის შემდეგ სამწუხაროდ არის და როკფელერის შემდეგ. ზუსტად. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ კვლავ რეკლამის დრო გვაქვს სამწუხაროდ გადაცემაში და რამდენიმე წუთში გავაგრძელებთ უკვე ლაპარაკს. ჩვენ დავბრუნდით ეთერში. ფიდელ კასტროს ისტორია დავოცრობთ. არა. გეხვეწები. არ ვარ მართლა არ ლაპარაკობ. კარგი, დაი მიბრუნდეთ ახლა ირაკლის. ფიდელ კასტროს თუ არ ვიხსენე. Bon, დღეს მე გაგიმახვილე. დაფურულია, დაფურულია ჩემო. გამბასებით, კრევეტებით თუ გავოგაქციო, კრევეტებით. და ახლა კაკი მომენტში მივედი. როგის სტეიკები მაქვს აჯიკაში დამარინადებული და ეხა უკვე შემწვარია და ბოლო მომენტში აი ეს მაშარაპის სოუსს ახალ ბროწეულს. დაკარგია. არა შეულებრივი გამოდის. ეს თქვენი დამიქია ხორცინიშვილი. ვეგეტარიანელი ხარ? მე 50 წელი ხორცინიშვილი. ისე რადგან სამზარეულოს თემას შევეხეთ ისევ თქვენ ჩემი ისენიც მზათიკნება აი დაასრულებს ირაკლი და მელემ. ხო. და დღეს რა გავაკეთეთ? ესე იგი, აი ეს ღორი უკვე თითქმის ზათარი, რამდენიმე წამს დავტოვებთ ცეცხლზე და საკმარისი იქნება. ღორთან ერთად ავიღეთ ჩვენი პამიდროები შუაზე გავჭერით და პესტო გარდაოსვის ამდან ემენტალის ყველი და რომაში. და აი ზემოდან პარმეჟანი არა, ემენტალია. ემენტალია. და ესეთი პატარა ფიქფიტები, ლამაზი ფიქფიტები გავაკეთეთ, ხელისხლება მეშინია. და ეს ნაყინთან ერთად იქნება არა ჩეულებრივი, ჩვენი კრემბელიც მზად არის და მე თავს აღარ შეგაცი. და მე მასი ჩემფიფაზე გადავა. ქალბატონებთან მაქვს იმის გადარო თქვენ თქვა, თქვენი გარეგნობით, ბაცნილობით, მანერებით, არ ძალიან ბევრი რაღაცით იყავით ცნობილები და მისაბაძები. ასევე ვიცი რომ ესე იგი დიასახელისობის ამბავშიც ქალბატონი დონარას გოზინაყი იყო მე მგონი ცნობილი და ცნობილი კულინარი ხარ საერთოდ. კული ეს გამიტყვეს ესე სახელი. კი, ასე დიაც არის ცნობილი კულინარი. საერთოდ კი მიყვარდა კეთება, სხვა შეიძლება სული ძახდნენ დედაჩემს ეუბნეოდნენ რომ რაღაცა საქმეს მიაჩვიეო. ბელარუჩკა გამოვაო და დედა იტყოდა რა გამოვაო. ხო, ხა. ხელჩლუნგი ასე ვთქვა. ეთერი გაკურია სიტყვით რო ვთქვა. ხელჩლუნგი. აი ცოტა ზოგიერთი მე რა ხოლმე როცა და ისეთი გენი აქვს თვითონ იყო კაი დიასახლის სხვათაშორის დედა და ნამცხრები და მაგრამ მე მართლა არასოდეს არაფერი არ გამიკეთებია მაგრამ მე რო გამიქოდი ესეც არა არა დედა დამემთავრე როცა და როცა გავთხოვდი მე დავიწყე უკვე
ყველაფრის ჩაწერა რაც მომეწონებოდა რაღაცა და ნუ რაღაცა გავითქვია ეს სახელი რატო არ ვიცი კალენდარში იმ ყველაზე გენიალური ის არის ლია რომ ჩემი რეცეპტი ვიღაცა შეუტანია რომელიღაც ჟურნალში სამზარეულო წიგნში არ შეუწერია შიკრო ერთი ჭიქა წყალია როგორ მოიძლება ესეც კაი კულინარია თუ წყალი შეგარ არის მომწრაპოლიის თომი იქნებოდა ხო რა ვიცი და მოკლედ აი ეს ვისწავლე იცი და ერთხელ ბორჯომში წავედი მიას უთხარი რომ მეგობრები ვარ და ბორჯომში მივდივარ მეთქი და მე იქიდან გავედით ერთი კვირით მოდი წავედეთო ქობულეთშიო და პლაჟზე ვარ აი ეს ზღვის ტალღები ხმაურია და მირეკავს ჩემი ამხანაგი რომ ლეხვის მურაბა როგორ გავაკეთო რა ყვირი ვარ რა არ მესმის ტალღების გამო დაყრუვდიო კაცო ტალღებია ტალღები სად არის ბორჯომშიო ზღვა არა ქობულეთშიო უკარდახი ტაში დამიკრეს ქალბატონდორა ჩვენც ჩავიცერ და ასე შემდეგ და ვიცი აი საჭმელებს რა შეეხება აი პირველად აბულე ხახმა შენც აკეთებ რამეს კი როგორ არა ეს ესეც არ ჭამს ხორცს ჩემს ამ ესეც არ ჭამს ხერა 77 წლის კაცი ვარ ხორცი არ მაქვს ნაჭა ხო არ უჭამიერს ხორცი არ არასოდეს არასოდეს ხორცი არ მაქვს ნაჭა მ არის და ალბათ ისე წავალ იქით რო ხორცის ახლა რაღაც შეჭამგავს ხორცი არ მექნება ნაჭამი და ახლა პიარი იქნებოდა ბოდიში ახლა გვქვა დღეს შევჭამო მე თქვენ გაკეთებით არა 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 იცი ცოტა რთულია ვითარ ხორცი მე მაგალითად 43 წელი არ მიჭამია ალბათ ვიყავი და იმის შემდეგ ორგანიზმი აღარ იღებს ხორცს და არც მაქვს არავის არის სურვილი აი ეს მე გადაეჩვევი და მიტომა ინა და თუ მიკითხავთ თუმცა ვისაც ხორცი გიყვართ ხეს მეგონი ირაკლის და იქაა ცივი და გავსი ხორცის გალეშა საერთოდ გოდინაკეთ გოდინაკეთ ძალიან ჩვენ გვინდა მე და მაკას აუცილებლად რომ უნდა გავაკეთოთ საახალწლო ეთერისთვის ჩვენ და აი მე არ ვიცოდი იახ ბატონო მოგეხმარება თქვენი რჩევები ალბათ ძალიან დაგვეხმარება და რაღაც ბატონო შეამონები ლია შენი თვითონე ვთქვა ну მე მგონი რეცეპტი ერთი და იგივე აქვს ყველას რომ ჯერ უნდა თაფლი და ის კარგად მე მგონი ჩვენ ერთ არ გჭირო რაღაც გარკვეულიოთ რომ არ დაიწყოს რომ უნდა სულურიოთ თორემ მიწვა იცის და მე უკვე აზრი არ აქვს იმ გოდინას არც გაკეთება და არც მით უმეტეს ჭამას დავდი მახსოვრებ კარგად უნდა ადუღდეს მე უნდა აიღოთ პატარა ლამბაკი ცივი წყალი და აიღოთ ამოიღოთ იქიდან ძალიან ცოტა და ჩააგდოთ ამ წყალში თუ ხმას გაიგებთ კარამელის ი აი ეს იგი მზად არის მე უნდა გქონდეთ დაჭრილი ნიგოზი ჩაყაროთ და დიდხანს უნდა ურიოთ მოხალული ნიგოზი თუ არა თუ ეს ვის როგორ უყვარს არა იცით რა არის ვის როგორ უყვარს მაგალითად ჩემი არ უყვარს მოხალული ამიტომ მე არ ხალავ ხოლმე აი ზოგს უყვარს და ისინი ხალავენ და მე ისევ კარგად უნდა ურიოთ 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 მე უნდა აიღოთ დიდი აი ესეთი ფიცარი ჯობია დაასველოთ აუცილებლად და აი ამ თასიდან მთელი ეს გოდინაკი უფრო სწორედ რაც არის ქვაბში გადმოიღოთ მე აიღოთ კატალკა ეგრეთ წოდებული გასაფრთხელებელი ხო გასაფრთხელებელი ისიც დაასველოთ კარგად. ეს დასველება რო არ მიიკრას ალბათ. ხო, რო არ მიიკრას და უნდა გააფრთხელოთ. გააჩნია ეს უკვე თქვენ იმაზეა დამოკიდებული. გინდათ აი ამ სისქე, გინდათ ამ სისქე და მე ცხელ-ცხელი დაჭერი. ისე ეს რეცეპტი ხო უნივერსალურია ყოველთვის, მაგრამ ყველა ოჯახში სხვა-სხვანაირი გამოდგა. თქვენ ხომ არ გაქვთ რაღაცა პატარა დეტალი, რომელსაც უმატებთ ხოლმე ანაკლებს? ყველა საათი ერთი ძირითადი რაც არის, უკვე ითქვა და მე მგონი ყველა ოჯახს თავისი დამოკიდებულება აქვს და თავისი ხელწერა. გოზინაკიდან არც თუ ისე ლოგიკური გადასვლა იქნება, მაგრამ მინდა ცენზურაზე. რა ვაკ? ცენზურა. არა. აი ცენზურის პირობებში როგორ გძნობდით თქვენ თავს, იმიტომ რომ ვიცი რომ
цензура იყო თან იყო ფოტოშოპის ჩვენ აი ვაშა ფოტოშოპის ჩვენ ეს არ ვაწუხებდა ყველაფერი იყო იქ იყო თავლიტი იქ მოდიოდა უკვე შემოწმებული მასალა უკვე იყო ყველაფერი გააზრებული და ისე რომ ჩვენ რომელიმე წამყვანს რაღაცა პრობლემა შექმნოდა ასეთი რამე გარდა მაგისა ის ტექსტები რომელიც მოდიოდა ჩვენთან 12 კაცის მიერ იყო ვიზირებული და გადაკითხული და მაინც შეცდომები იყო ხოლმე და მე ვასწორებდით იმ შეცდომებს ჯერ ანუ რამდენჯერ ყოფილა სურვილი არ გაგჩენიათ რომ აი ამ ტექსტში რაც ეწერა რომ აი ამის იქით გეთქვათ კიდე რაც გინდოდათ იმის კი ბატონო ძალიან იყო ხოლმე გეთქვა მაგრამ მაგისტრის სამსახურიდან გაგიშვებდი ანუ კაკებს ერთის იმდა თქვენთან რომელიც თუ რამე წამიხდებოდა ისე კარგი კაცი არა ჩვენ მაგრამ ვიცოდით ვინც იყო მაგრამ მე არ ვიცოდი და რამდენ დამინახავდა здравствуй დონარეჩკა ისე მეტყოდა არა შენ მე მაღაზე წინ ვინც იყო იმაზე ვლაპარაკო არა ის ვიზა ვლაპარაკო შენ არ იცი და ვიცი არ ვიცი არა მე არ ვიცი ვიზე ამბობს здравствуй დონარეჩკა კლასა ვიცი მაგრამ როგორ ახალ მე მომარს ვეუნე ის კაცი ესე რომ ელაპარაკა здравствуй ცი და ესე ეგ ჩვენი კაგებია ой რას ამბობ ამის შემდეგ კარგად ვიესალები ერთი ქართველი იყო და მეორე აი მეორე სხვა ეგ ტელევიზიაში იყო კაგებეში კი განყოფილება განყოფილება არა სპეციალური კაცი რომელსაც ჰქონდა ღილაკი დააჭერდა იმ ღილაკს და გათიშავდა გათი საიდან ვიცი ეს მე აბა შენ ხარ მოშავ არა ეს ჩაგეთვა ერევნიდან მიმღავს რეპორტაჟი ფეხბურთის და ჩვენთან ხო მე განხილვა რასაკვირველია ხუწუთიანები ყოველ ხო და რაღაცაზე თქვი რომ მე მართალი ვარ მეთქი და ბატონმა კაკო ძიძიგურმა მითხრა რა ხარ რომ მართალიო კაგებედანო იყავიო ერთი წუთი გათიშულიო აბა ესე იგი ხო 6 კაცი აწერდა 15 კაცი აწერდა იყო ერთი კაცი რომელიც იქიჯდა სუმოშორები ჩვენგან არ ვიცით ვინ არის ქონდა უფლება დაეჭირა და გაეთიშა კიდე ამოთარაცა გვითხარი ნუ გო კარგად მოიქცებით ახლა ერთი ამთავარი ჩვენ ვიცოდით რა როგორ ვიცოდით რა არ შეიძლება და გვეთქვა რა შეიძლება და გვეთქვა ჩვენ მე ძალიან ხშირად პირდაპირ რეპორტაჟები მქონდა თქვენ წარმოიდგინეთ რომ იმ პირდაპირ რეპორტაჟის დროს რასაც ვიტყოდი იმას ვეღარავინ ვეღარ უარყოფდა ხო აბსოლუტურად მე არ მახსოვს შემთხვევა რომ პირდაპირ რეპორტაჟზე ჩემი შეეჩერებინოთ როდესმე ჩვენ ყველამ კარგად ვიცოდით რა როგორ რა ყოველ ჩვენგანში რა კონტექსტში უნდა გვეთქვა ყველაფერი რომელ ჩარჩოში უნდა ჩამჯდარიყავით რა იყო და ესე რაც მოგადგება ენაზე აბსოლუტურად ჩვენო არ შეიძლება ყველაფრის ანუ თი ცენზურაც კონდექსტ რო იცოდით თქვათ როგორ გაგვირდებოდეს ეს ადამიანს უნდა მომბე მიყავდა ხოლმე ჩვენ და ეს მომდენ ყავდა თავისი თავლიტი ყველანაირად შესრულებული იყო ყველაფერი ყველაფერი ილაპარაკო რაც ხო გეუბნებით პირდაპირ რეპორტაჟზე ჯერ მე შემთხვევა არ მქონია რომ ჩემი პირდაპირ რეპორტაჟი რაღაცის გამო ნუ გზარ ხო ასეა რაღაცის გამო შეწყვეტილიყო ეხლა ყველაფერი აი მოქმედებაც მაგალითად აი ისე ვიჯექით თითქოს მართლა აი თავისუფლად ვერ გძნობდი თავს საერთოდ პროფესიონალიზმი მაღალ დონეზე მეორე სტუდიაში ვარ მიუსხავს წამალი და ბუფეტიდან გამოსულა მილი იყო და შრო შევედი შავი აბოები გააკრეს თქო და ფიჭები იცინიან დღეშელაშვილი ამირანი არა ბუზებიაო აი ნამყენი ბუზები როა ხარაბუზები აი ესე ბევრი ასე რომელიც მყდარი არ იყო ისინი ბზუოდენ და რო დავჯექი ჩქარჩქარ დაჯექი წავიკითხე ესე იგი პროგრამა რუსულ ქართულად და მე მქონდა განცხადებები წასაკითხი ვაიმე და მისი ეს ბუზები ჯერ ფეხებზე ასევშები მე ტანზე ავიფარე აქედან ამირანი კოდება სიცილით იბჟირება ეს სიცილი ძალიან გადამდებია ეხლა მე სამი კანკავდა მართვა ჩემო რამე შეიძლება დავამთავრო მაინც როგორც იქნა აი თმებში რო შევიდნენ იცით აი ტარანით ესე გავგიჟდი კინაღამ და დავამთავრე ეს კითხვა და
ჩვენ თავზე ლომარე რეკავს. Армази იყო სანებლიძე. Გამაგებინეთ კანტუზია ჭირდა დონარასო. ბუზები და ესი. რა დღეში ვიყავით? ეხო შეიძლებოდა გამექნია ხელი ანა. Არა, აი რობოტებივით ვიყავით, რომ უნდა იჭრე. ეხლა როგორც უნდა ისეჭდებიან და რასაც უნდა იმას აკეთებენ. ეს მეგონი გაცნობით, რომ თავისუფალია ამ კუთხით წამყვანით და ძალიან ამბილად. ძალიან თავისუფლება არის, მაგრამ მეორე ვიცი რაზე უნდა იყოს რობოტები, მე არასოდეს არ ვიცი. Ну, ну, ეხლა დამჭება ბუზებმა და ხელი ვერ ავიკეთე, ეს შეიძლება. რა შეიძლება? შემოიქნა აკმული კონდა რა როგორ და რობოტივით მე თავი არ მიგზულია. საერთოდ არა, იმ შემთხვევაში ოჯახიდან, ოჯახიდან მოდის. რა თქმა უნდა, საწუხარო ძალიან ცოტა დრო გრჩება და მე მანამდე მინდა რომ გადმოგცეთ ჩვენი პარტნიორი ესთეტიკური მედიცინის ცენტრი Label Medical-ისგან. აი ეს არის სტილისტის მომსახურება და უი, კაცრავად. დიდი მადლობა. ბიჭო, რომელსაც გამოიყენებთ 2014 წელს. და მოდი ირაკლი, ახლა შენც გითხარი რა გაგვიკეთე უცბად. ხო, მე რა გავაკეთე და მე იქეთ გავაკეთე, ხო? მე გავაკეთე ჩვენი გამბასები კონიაკთან ერთად. გავაკეთეთ ხორცი, ღორის ხორცი აჯიკაში და მარინადებული და შემდეგ მაშარაპის სოუსი მოსხმული, ამასთან გავაკეთეთ პომიდორები პესტოს სოუსით და ყველით და ჩვენი დესერტი კრემშანტით, თბილი ფეხვიტებით, ნაყინი კრემბელში და ხილით. და ეს კრევეტები არ არის? ეს კავეტებია კი. ამასთან ერთად მე მინდა გადმოგცეთ მოსაწვევი ჩვენთან რესტორან La Truffe-ში. ოკაცია თვითონ მოწვევა და იმედია გესტუმებით და გემგემ კერძებს. ეს არის მოსაწვევი ორ პერსონაზე, შეგიძლიათ ნებისმიერ დროს მიბრძანდეთ და დააგემოვნოთ ირაკლის გამზადებული. და მე მოგემსახურებით პირადად. ეს თამარაშვილის ქუჩაზეა? დიახ. და ირაკლი თამარა ჩვეულებრივი კერძების რეცეპტებს თქვენ წაიკითხავთ GDS Mixer-ის Facebook გვერდზე, სადაც ყველაფერი უფრო გაგები გასაგებად იქნება ახსნილი ვიდრე აქ ჩვენ. ვისწავლით ახალ კერძებს. აუცილებლად. ხო, აი მე როგორც ვატო პრობლემა მაქვს გადმოცემის. არა, შენებურად გადმოცემი რა. არა, ამაში შენი ხიბლი. მე მომწონს ან ვალა, როგორც ხო, ანუ მე ვეგავა კაკი დიქტორია. არა, სამაგერო დღეს არსებობს თანამედროვე ტექნოლოგიები, ისე რომ ძალიან კაკი მადლობა. არ მახსოვს. რა გასულს? ის მობილურზე. კეთილი, ბაში უნდა დაგპატიჟოთ ჩვენ სუფრასთან და დიდი მადლობა რომ მობრძანდით. მართალი ძალიან ბევრი თემა ვერ მოვასწარით სამწუხაროდ. აი ესეთი დღეა კულინარია, რომ ვცდილობთ რომ გამოვთქვათ ყველა სტუმარს ძალიან ბევრი ინფორმაცია, მაგრამ უფრო თანმიმდევრულები შეგვიძლია. შემდეგ ვიყოთ, შემდეგ გადაცემებში, მედია კიდევ შევხვდებით. იმედია მე მოარებსაც და ერთმანეთთან ჩვენთვის საინტერესოა. უცბად შევახსენებთ, რომ ჩვენი პარტნიორი არის ესთეტიკური მედიცინის ცენტრი Label Medical. ჩვენ სტუმრებს ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს მობრძანდით და დაგვითმეთ დრო, ასე ვთქვათ, ესე წინა საახალწლო დატვირთულ გრაფიკში ალბათ. გილოცავთ ახალ წელს ყველანი წინასწარ. გილოცავთ თქვენ გადაცემას, პოპულარიზაცია უნდა გაუკეთოთ. და ასე ვთქვათ, დიდი რაოდენობით მიიწვიოთ თქვენს რესტორანში. წარმატებებს გისურვებთ, შემოქმედებით წარმატებებს, რაც მათ ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ მაყურებელს უკვე ხვალამდე ვემშვიდობებით, თქვენ კი გთხოვთ ახლა. ხო, თორე ჩემი ნატინი 12:00-ზე ისე თქვენთან ვიქნებით. რამე ის ძველებურად უნდა დაგვემთავრებ, როგორ ამთავრებდით ხოლმე?